propagandism, se tot obiecte, aris homeșirat, se tot samizne, se tot organizația, se da mudmiva ce guzli au tot, se tot ghicat mogerie, berat, omi, mi-am rom, tot în hart, alin criticuli, obiecturat, procesi, tot în hart. Și calificări organizației romelice, o să acorde boda, da, acorde bama, ma o să starce. Nu e prea cuc, mi-e sucat, au supau, va supat, na glebat, da, interese, bus, au supali arce, nu știa, dar e veșel suprebas, probleme. Tu e norit risinga, au celet, ertat, are sam to robo, ma, ganz ha de bahom, romita, tu e trom, mai se mai se argetana, și on lebat, heli suprebat, procesi, e bat, bravo, de bulebat, zgakut. Mă dau o tarce, nu e. Aristorem, sina piroba, se dau som sa, e trom, heli suprebat, emza de ba. Arcevnebis procesit manipulații istuiste, șemdeg ucoi, arcevnebis iseti ședeg izdea să țăi rătromeni, ca arasa, hausa, ca toți mocala chemis nevas. Tiah mogă salut, Nino, da, talent din Madlova, mulțumesc. N-am dulat, talent s-a interesat de etapia, e hasa, ca toți istorii, da, tanțel, smitit, rumzalian, șlovanie, sa parlamentul arcevnebida. Stora dați ca usua Eurocapșirma, ha zis, ore tafčevne, bi rogor talke puncti romelic, chaido, ajam, tchra, ahal nabici romelic, unda canua horcelot. I se dați unda vițo de trom, rat, cum da tau spal de samat lini arcevne, unda chaita roscoana, magram, tchadia, ehla, isak, talke puncta, cea de bani, nu simas rom, tava de Eurocapșir, cu rogor candidati status, is cone, cu rana, s-a guarat, da, gorde, va tchadia, sa cartoloșim din are sa arcevne procese, da, mi-o picro pro, este creba, ești tertim tavari, cam sa zgurele, ce veniți insulis. Ai audit, ești roma uxnat, nino, ești da, cu irbeba, tavi stavat, și sa zlohel suplebistui sari, os problema, imita oro, și rata ruce, sangari, și mira sambo, stapiri, kiti, tau se smuce, ura, cum sa reneps, partneri cu care ne-am aromat gândul să magram. Este de ce și ești lebăit leodes, mai înțeleg, mai înțeleg, ar să se sasurvă și de ce ești leodes. Tu ești ac, mom de nu ești leodes, legitimația zia sau bari, am arcev nebis de acolo, bebi și emdec și ești lebăit, că sunt arcev nebis are o legitimitate. Tu ești aric, da, e sucnis, hom, ești leodes, dar e problema sine sa. Radcma, da, n-a hed arcev nebis de acolo, bebi, ar tu arcev nebis de gori, care se zic neba, e sari zalian, nu știu, la unii, hoda, imi s-a strom, ce e șeva, pasă, tavi supal, sa martlina, da, concurentul, dar arcev nebis. Am asta, tavi standard, iac, hom, ești ce n-ar mogul conebia, e tot diris, asta, cu tavari, guideline, bida documente, drogori, unde e costavi supal, da, sa martlina, iar ce nebi, arunda e costa administrativ, resurse, scamu, geneba, arunda mohte, scatam, ce o zese, ola, mukara, anu, argatun, da, ceai, iar ustina sa arcev no period, ma sa arcev nebis dremat, da, se tu ikneba, schadia, e schelșeușul, da, sam privisit, ma șegit. Am crezut că este risit cum aș fi gândit. Ai văzut scolul directorul bisprăgmen? Ii, ce am găsit alii am sete micapio magalitebi, dar am xodat magalitebi, ce am tuk irai me condat în arce un bisros de acolo e bisa se tucat amigne bebi, șem de căs alii am cărgat cam carat, ce am găsit am amchile blismier, mă tot devul mai informații am, dar ce am dat iai mertat cam cura lua mertat, tau de alii am didi documente, rogor xte bodam, dar as xodat xaut xe bebi, chartul va martul partid sa sarge bod, ce am mușaob de scolul bisnatzelze, dar magalitat alii am este Natalie Gorom, scolist director, șercevis procesul politic, urnișanim, cotratico, gamuhatul, hoda, mati, upleau asile, bagrzel de boda, tocat, vinciho, sasurueli, partistul, stai, ca era, se vesu si șepa seba, da, sam tu harot, si nimic, tocat, teitraluri, huan, braut, hada, virca, uđahisteul, tu virca, tocat, opozitiv, harda, ceri, si niari, cum sasurueli. Și să vă amintesc, es pact ebi arsebov, sa es angare și cuen, icitron, procuratura și arvat gineta, scoate șoris, amar angare și șasa hepțeri, atavat ca partul. Documente și romelic Eurocapșirma țarmuat Ghina, la procuratura da aici logam în ziua, dar meri ar uiți trahteba. Am zis, ai sa runda mohtes, ar ce nebis, rom, ce pastes, tau isu plata samart lienat. Da, am zis, o mațar da, curăba, zalian mișnolovani, da, s-a rătut cușim conta, ce zalian didi prezentația rasua pirep, da, ar ce nebis twis, rom, zalian didi hrita, pactirot, e cu da, uiți cred magram, e cu situația din asa ar ce no periodi, ata s-a rasit am curăba, li ar ce nebis tres, rom, da, uiți svat, cu e cana, cu a tragața ar mohtes, sa ar ce no manipulație, bine. Mi-am vrut să-i zavide te eurointegrații. Să spun, dar sunt eu, am arătat că nu vreau. Am hrăit, Pirol Rishiho, e suicid, tot de ce mi-a dat uite, s-a punct, era drut da cu ceva. Am hrăit tu aris coordinația, arăs în torbul sector, să dat unde sparte, e bis. Națiile sunt mai închiori, vine din es, s-a ertu interesia, o lasia care are să vină mesken, opna ze sau baria, sau baria, s-a ertu mizan ze rom, mohte s-a zogadobis nebis gamohat, o tau isuplat, da, asa hoșem de gocoșe de gepși. Ho, ce ai să mă calco s-a zogadobis cu acu samaze coordinația, s-a dat grobul organizație, bine, ce ai zgarda, vici tromic neba, s-a cartul s-a halgas de iurta asociația, asa vic neba cam ciurul alu, bada, cu acu coordinația, ametabse, partieftan coordinația, arista, hoșem cu hoșem.
ჩვენ მოვიწვიეთ ყველა პარტია რომ მათიცოდნენ ჩვენი გეგმები და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია პოლიტიკურმა პარტიებმაც აქტიურად იმუშაონ იმიტომ რომ ერთის მხრივ ინფორმირებული არჩევანი უნდა გააკეთოს ხო მოქალაქეებმა და ამაზეც არის სამუშაო მაგრამ პარტიებს ყავს თავისი წევრები კომისიებში ყავთ წარმომადგენლები და ცხადია მათაც ამიტომისთვის თქვენ შორის კოორდინაცია არ არის ამიტომისთვის კოორდინაცია არ ჩვენ ფიქრობთ რომ კარგი იქნებოდა თუ ეს იცით რა შეიძლება რომ მოხდეს არა ინტეგრირებულათაც ცალ-ცალკე ხო შეიძლება არის ჩვენ ალბათ უფრო სამოქალაქო ორგანიზაციები უფრო მეტ კოორდინაციას გავწევთ თუმცა კარგი არჩევნების ჩატარებისთვის ვითანამშრომლობთ ყველა მხარესთან რა თქმა უნდა იმისაც რომ თქვა საკანონმდებლო ცვლილებები თუ არის რაიმე განსახორციელებელი ან სადმე თქვა რაღაცა ისეთი ჩვენ ღია ვართ უბრალოდ რაღაცა კონკრეტულ პარტიებთან არა თუ პარტიებს ექნებათ რაღაცა სურვილი თანამშრომლობის ინფორმაციის გაცვლის ამისთვის ხადია მზად ვართ მათ შორის ვიცით რომ პარტიებს აინტერესებთ იგივე პროცედურები ემიგრანტებისთვის როგორი უნდა იყოს და რაღაცა სხვადასხვა ტიპის ინფორმაცია და მზად ვართ ხადია მივაწოდოთ რომ შემდეგ ისინი თქვა ამომრჩევლებს მიაწვდიან მაგრამ უფრო მჭიდრო კოორდინაციას არასამთავრობო სექტორში კი ბატონო ჩეხება ცხრა დათქმის შესრულებას. Რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ ამისთვის? სრულიად ობიექტურად ხედავთ ელჩ ჰერჩინსკის ძალისხმევას, მოწოდებებს ევროკავშირის პარტნიორებისგანაც მუდმივად გზავნილებს, რომ ეს სწრაფად და სასურველად სასურველია რომ გეგმიურად შესრულდეს და ხელისუფლება თითქოს და გახსნილია ამ პროცესში, თითქოს და დაიწყო ინკლუზიური პროცესი და სხვათა შორის ოპოზიციის აბსოლუტური შემადგენლობა რამდენიმე გამოკლებით ცდილობს რომ მიუხედავად უიმედობისა ჩაერთოს პროცესში და თუნდაც იმისთვის რომ შემდეგ მათ არ დაბრალდეთ ესეთი პოზიცია აქვთ ხომ რას ფიქრობთ თქვენ რა გამოვა ამ ამბიდან რომ ქართული ოცნება ცხრა დათქმაზე იმუშავებს მართლა იმუშავებს ხო, იცით რა არის, მე ვერ დავარქვევდი მაინც ინკლუზიურ პროცესს, იმიტომ რომ თქვენ იცით რა სამოქალაქო საზოგადოება არ არის აქ ჩართული სათანადოდ და იყო ეს შეხვედრა სადაც სამოქალაქო საზოგადოების დიდი ნაწილი არ იქნა მიწვეული, თუმცა ჩვენთვის ეს უცხო არ არის, მოგეხსენება ჩვენი ორგანიზაცია ჯერ კიდევ 12 პუნქტის შესრულების დროს რაღაც სამუშაო ჯგუფში არ იყო, მაგრამ ხო, ამაზე არ არის სიტმართლა, თავარია საქმე გაკეთდეს, ხო? და ჩვენი რეკომენდაციები და მაგალითად ჩვენი ხედვა არჩევნებთან დაკავშირებით ისედაც საჯაროა და წაიღონ და გააკეთონ, ძალიან გაგვიხარდება თუ არ ვიქნებით ჩართული, მაგრამ თავარ პრობლემად, რასაც სულ ხედავთ ამ რეკომენდაციების შესრულებაში არის ის სულისკვეთება და სიღრმისეული განხორციელება, რასაც იგივე ევროკავშირი გვეუბნება და რაც ქვეყანას სჭირდება. აქ არ არის მხოლოდ კოსმეტიკური რეფორმები ან კოსმეტიკური ნაბიჯები ვერ უშველის, ხო? საქმე ძალიან მნიშვნელოვანია, იგივე მართლმსაჯულების რეფორმაში რაღაცა პატარა მცირე ფორმალური ცვლილება არაფერს არ გამოიწვევს, ძალიან სიღრმისეული პრობლემაა და ამის მოგვარებაა საჭირო. არჩევნებთან დაკავშირებით რამდენიმე პრობლემაა, რომელსაც რაღაცა მარტო ეუთოდილის მოწვევა არ უშველის, ხო? იქ წერია ჩვენ ნახეთ სამოქმედო გეგმა, რომელიც თავრობამ გამოაქვეყნა, წერია სადამკვირვებლო მისიებს მოიწოვენ. ძალიან კარგი, მაგრამ იმის იქ ძალიან რა გვიანდება მე მგონი. არ გვიანდება. აგწესით თებერვალში უნდა მოიწიონ და ყოველთვის ეგრე ხდება ხოლმე და დაველოდოთ ხო რა თქმა უნდა. მაგრამ მე ის თქმა ამიდა რომ რეფორმაც გასაკეთებელია, იქ საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებაზე არის სამუშაო, მაგრამ ამაზე არაფერი წერია. ამიტომ მე უფრო ესე ვხედავ რომ ღიაობა არის რაღაცა ნაწილობრივ კოსმეტიკურ ცვლილებებში, მაგრამ ის სიღრმისეული საკითხების, ასე ვთქვათ, პრობლემების აღმოფხვა რომელიც გასაკეთებელია, ამას ჯერ ვერ ვხედავ. თუმცა ნახოთ დაველოდოთ, ჩვენი სურვილი რა თქმა უნდა არის რომ გადარდეს ეს რეფორმები, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ცოტა დრო და შემდეგ უკვე საარჩევნო კამპანია დაიწყება და ალბათ ამაზე გადაერთვება. ანუ თავად ტესტი იქნება თუ არა მაინც როგორ ფიქრობთ არჩევნები? კი, მე მგონი არჩევნების ჩატარების ხარისხი მნიშვნელოვნად განსაზღვრავს და აქ მხოლოდ არჩევნების დღე არ არის მნიშვნელოვანი და ეს უნდა იცოდეს ყველა მთელი წინა საარჩევნო პერიოდი, იგივე მედია როგორ იქნება თავისუფალი და ხო არ იქნება ვთქვათ მედიაზე ამორჩევლები, ოპოზიციურ პარტიების წარმომადგენლები, კონკურენტული რამდენად იქნება ხო ყველა პარტიისთვის მონაწილეობა, ხომ არ მოხდება კიდევ ერთხელ რაღაცა დიდი მასშტაბური პროექტების ინიცირება, რომელიც ადმინისტრაციულ რესურსად შეიძლება ჩავთვალოს და მიეწერება მართლ პარტიას. ეს იქნება განსაზღვრელი და მე ვფიქრობ ამიტომაც ჩაწერა ევროკავშირმა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რომ სწორედ ამ წინა საარჩევნო პერიოდსაც გულისხმობდა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა არჩევნების დღეც მნიშვნელოვანი იქნება. თან ვიცით რომ ელექტრონული ტექნოლოგიებია შემოღებული ამ არჩევნებისთვის, ესაც ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე და ნახოთ როგორ ჩაილვის ამ პროცესში, ამიტომ დაკვირვება ძალიან მნიშვნელოვანია და კიდე რაც მინდა რომ თქვა, ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ პრობლემებზე ძალიან ხშირად და ეს რაღაც ტენდენციაა წარმოაჩენენ თითქოს პროცესის დისკრედიტაციას ვახდენთ. რომ რაღაც პრობლემაზე თუ საუბრობ, დისკრედიტაცია პროცესს. და ეს არის აბსოლუტურად არასწორი განმარტება არჩევნების დაკვირვების თუ ზოგადად პროცესების დაკვირვების. აქ ვართ იმიტომ რომ
თქვა რა არის პრობლემა და ამის გამოსწორებაზე ერთად ვიმუშაოთ, მაგრამ ხო აი ეს მიდგომაც დავინახეთ, რომ თუ კი პრობლემაზე საუბრობ, დისკრედიტაციას ახდენ პროცესის, რაც რა თქმა უნდა არასწორია. ხო, თავარია საზოგადოება მიცოდეს, რომ როდესაც თავის ნებას გამოხატავს, ის აისახება რეალურად საბოლოო შედეგებში და თანაც კონდეს ფონი, რომელიც რაღაცნაირად დამოიმედებელი იქნება მისთვის, რომ აცილებს მოაქვს საბოლოო ჯამში დიდი შედეგი მისთვის, მისი ოჯახისთვის და მისი ქვეყნისთვის. კი და აი ბოლოს ვიტყვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნაბოლოდ პოზიტიურად არჩევნებზე საუბარი, იმიტომ რომ ეს არის შესაძლებლობა ამ არჩევნებისთვის გამოხატოს თავისი ნება. მათ უნდა ვესაუბროთ, რომ მათი ხმა არის ფარული, შეიძლება ვინმე ცდილობდეს ეწოლას, მაგრამ საბოლოოდ ის მარტო რჩება კაბინაში და მისი ხმა არის ფარული და ჩვენ რა თქმა უნდა აქ ვართ სადამკვირვებლო ორგანიზაციები, რომ დავიცვათ ამ არჩევნების ხმაც. დიდი მადლობა.